Karagöz müteşebbüs turigiti samuşa şehvadra avtandil beridze nacionaluri mozdrabist evrep şehvda şehvadra romlis çesahib dğiz gaxtat snobili orid gist işed gada iniciatori tavat umaglesi sabcos tamcudomare gaxtat. Nişnas tuara aktualur sakit xabze nacionalur mozdrabastan konsultatsiyebis datsqeba oponentebs şoris axali politur tiertobis datsqebas avtandil beridze mamkit xoze dğiz pasuxis gatsema arisurva. Tumca faktia rom şehvadras arestrebodnen damoukidebeli deputatebi da arts tavisupali demokratebis tsarmomadgen Avtandil Beridzis kabinetis kari amjerad mxot kartuli otsnebisa da ertiani natsionaluri mozdraobis deputatebistvis gaiqo. Ortalıkta nehrvianı sakmiyanın bishemde kavtandil berizem opozisyoner kolegepten şehvedram xolad orid gizin gadet koyda. Acaris umaklesi sabçus tamcudomaris kabineci upreceden o şehvedras praktiyebiz tamcudomareybi. Irakli Jashi Akakit Zinelazi Robert Çaydze de Irakli Baramidze estirabodnen. Ragahta şehvedris mizezi erterti praktiyiz tamcudomare ase basuhops. Me pikropro atadın berizes ам боло мовлене бишемдек албат рамуденимет гисцен гаучта реалобис реалури ахкмис гагеба да соред эс иго албат сафузоле ам шехведриса гавнер экеда ро ис opozisyas ukurup da rokurs arasaçiro arasaçiro ibas umaglı sabçoşu da arasros aravitar konsultasyebistuys suruyla arkonya da kuşideli to ayamdıgı bir şey kudris sapuzuyla albat isro isuko xtebaror ya lobas agma utsuanayri. Nacionaluri mozdraobis evrebi tavsik abeben daha sahilon sakit xebi rişe sahibat isa obres tumca ambobendrom mati momavali sakmianobisatvis şehvedram nişnolovani iqo. Ertaderti tema rasats Irakli Baramidze amxals komisiyebshi deputatita kvotirebis temas sheexeba. Ყველა იმ კონკრეტულ დეტალზე რა თქმა უნდა მე არ ვისაუბრებ, მაგრამ ძირითად თემები იყო რაღაც კვოტირებასთან დაკავშირებით და სხვა მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით. Თუმცა ამ შეხვედრაზე რაღაც განსაკუთრებულ საკადრო საკითხები და რაღაცები არ ყოფილა დღის წესრიგში, მაგრამ იყო საკითხები, რომელიც ჩვენ საომავლო გეგმებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და დღეს მდგომარეობით მე თავ შევიკავებ ამ საკითხებზე საუბრისთან. სააგენტო ბინიუსი, საიდანაც აღნიშნული შეხვედრის შესახებ გახდა ცნობილი ირწმუნება, რომ შეხვედრაზე ავთანდილ ბერიძის თანამდებობაზე დარჩენის სანაცვლოდ ვიცე-სპიკერის პოსტზე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გაყვანის საკითხიც განიხილეს, თუმცა ინფორმაციას ორივე მხარე უარყოფს. მე მგონი საკმაოდ ცუდად იცნობთ ავთანდილ ბერიძეს, მსგავსი რამ ოპოზიციისთვის ავთანდილ ბერიძეს არ ემეტება. კომისიების მუშაობას ხელი არ უნდა შეეშალოს და ამაზე იყო საუბარი და არავითარი შეთანხმება ან რაღაც მოწოდებები ან ურთიერთ რაღაც გაზიარებები რაღაცეებზე საუბარი იქ არ ყოფილა. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ასევე აცხადებენ, რომ საკითხის დასმის შემთხვევაში ავთანდილ ბერიძის გადაყენებას მხარს აუცილებლად დაუჭერენ. ისინი არაპირებენ მხარი დაუჭირონ ვიცე-სპიკერისა და საფინანსო კომისიის თავმჯდომარის პოსტზე ალექსანდრე ჩიტიშვილისა და დავით ბაციკაძის კანდიდატურებს. სხვა პირის დასახელების შემთხვევაში კი განხილვაში ჩაერთვებიან. თავად ნაციონალური მოძრაობა საკუთარი კანდიდატურების დასახელებას არ გეგმავს, აქ კოლეგებს მოუწოდებენ უარი თქვან ფუფუნებაზე, რომელსაც ისინი ამ თანამდებობებით იღებენ.